შვიდობი არა დარწმენს თავს ამბობთ და გზას არ ჩავკრო და არ ჩავკრო რა და გააგზავნეთ ხა ჩვენ ახლა ატონოში გიავშლებ ძალები გიავშლებ შემდეგ გააგზავნეთ პრობლემა არა არც მანქანაში ნებავთ წინ ნებავთ აქვე ყველაზე შევდით ამ ხალხს ზაობას გამოთქვამე რომ შევხდეო ამ ხალხს როგორც 150 50 200-ივე შევხდები მოусმენ და რაღაც შემჯერდები თუ პოზიციებზე და ესე არა რომ ესე რაღაც დავარგვიო თავმდებლობა გამოიყვანე მაგის უფლება არ შეგდა და არ შე და ვერც დაუშვა გამიგე და ჯობია რომ არ ჩვენა ვართ მაგის მოწადებული რომ გამოვიდა აი ვიცით რომ ვიცით რომ პატიოს სამაშია ესე იგი ჩვენ შეგვიძლია აქ მარტო საათნახევარი ხო საათნახევარი კი არა 24 საათი იდეკით მაგრამ ბლოკირება არ უნდა მოხდეს გამიგე კანონ დარღვევა ხო ბატონო არ უნდა მოხდეს ეგა მოგეცით მე თქვენ გულობა და გადავბზარე პოლემიკა შეესაბამება გაგზავნება ეგა იმათ მიდია საუბარი ვადა რა არა ბატონო მომისმინეთ თუ საუბარი გინდა დავაგძლოთ ნეიტრალურ სივრცეში გამიგე სადაც გნებავთ აი ეხა გაბიგეთ ადამიანოთ გეუბნებით გადავბზარეთ თქვენი პოზიციაზე დაფიქსირდება ეს გასასწრებს გასასწრებს ჟურნალ